მოგესალმებით, მეგობრებო, მოკლედ გიბრუნდებით ცხარე ვიდეოთი და მოკლედ ხარ ხდება რა, უცებ გეტყვით, პატარა შესავალს გავაკეთებ. ესე იგი, TikTok-ზე შემხვდა ესეთი ვიდეო, სადაც, ნუ, ინფლუენსერები უკეთებენ რეკლამას რაღაც ქართულ ცხარე ფრთებს, სადაც ნუ პატარა მოაკვნიტა, ცუდად გახდა და ასე შემდეგ. ხო და დავწერე იქ პოსტი. Ну, რა თქმა უნდა, ხა ხუმრობა იყო ეს, საბავშვო მაჩვენებელი თქო. არ დააყოვნეს და ეგრევე მიპასუხეს. შენ თუ ამ ფრთებს შეჭამო 6 წელს, 2 წუთშიო, ჩვენგან საჩუქარიო. Хорошо. მეც მეტი რა მინდოდა ახლა. ხო აზიხართ. ესე იგი, ну, როგორც ყოველთვის ხელი მომაწერინეს აქ 100,000 კოვილზე. რომივედი იმედია არ მიცნეს, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა. შეიძლება უფრო უარესი გააკეთეს რაც არის ზოგადად რა, რეალურად. მაგრამ აინც იმედი მაქვს რომ არიზავნენ მაგას, კაი ხალხი ჩანდნენ და მაგითო. იმედი მაქვს. მოკლედ, ჩვენი დღევანდელი ვიდეო სპონსორი სალამ გადავალთ. დაგემოვნებაზე არის ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეგიძლიათ ნიკორას ლიბრეს და ახლა უკვე კარფურის მაღაზიათა ქსელებში. Ну, ასე ხა ხოდისთვის ხო ხვდებით რა? გაგიმარჯვით. ეხლა კი გადავიდეთ ფრთებზე. აჰა, ძმაო. რაღაც ცოტა ისეთი განცხადება კი იყო ხმამაღალი რა. ცოტა შევშინდი სიმართლე რომ გითხრათ, არ დაგიმალავთ. მეთქი ოპა. ცოტა მეტი რაფერი აქვს. ხო ხვდებით? ხალხო ფანე, ბიჭო, წინაზე დამავიწყდა, გაიგე და ახლა აღარ დამავიწყდა უკვე. ეს აუცილებელი თემა არის. ნახოთ აბა, როგორი სიცხარის ფრთებია. Ну, ცხარე რო იქნება, ეჭვიც არ მეპარება, მეგობრებო, ამაში ახლა. ცხარე უეჭველი იქნება. ცრემლები, თემები და ასე შემდეგ ყველაფერი გვექნება, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ მეორება არის ორგანიზმის დამცველითი რეაქცია, ასე ვთქვათ. აკ ამ ზომი რა თქმა უნდა უნდა ჩავრთოთ. წმებზადებს მენ ნაცვლამდე. ორი წუთი. ეხლა დროზე არ ოსან მიჭამია მე მსხარე საკვებები რა, რა ვიცი ხა. რა თქმა უნდა, ეხლა დროზე უფრო რთული იქნება. ეს ყველაფერი. კაი, მოდი ჯერ წამზომი არ გვინდა, ჯერ გავხსნათ ფრთები. ესეთი соуსი მოყვა, არ ვიცი ხა, ეს არ გამოვიყენებ ამას რა, ცანცარობა. ცანცარობა რა ამ მოცემულ სიტუაციაში. არ დაგენანათ. რამდენი ჩასხით, ბიჭო? უი, დედა. აი, მეგობრებო, ესე გამოიყურება ფრთები. როგორც მითხრეს, ინდური ტიზაკები აქვს. ყველაზე ხართ. არო, ინდოეთშიც კაი ცხარე ტიზაკებია, თვათ ეგრეც არ არის. და აქ სუნი არის უსაზიზღრესი, წინასწარ გეუნებით, აი, უსაზიზღრესი სუნია. რა ვიცი, ან ესეთი უკვე ის ზიზღი მაქვს უკვე ცხარე საკვების მიმართ და ყველაფერი ესე მეჩვენება, ის თხილი რა საშინელება იყო დღემდე მახსოვს იმისკენ. იმედია ეს ეგეთი არ იქნება და გულის რევის შეგრძნება არ მექნება. კარგი მეგობრებო, მოკლედ სად არის აქ? ორი წუთი. და დავცხეთ რა. ოხ, სახისახევა გზაშია. 6 ცალი 2 წუთში. აქ არის 8 ნაჭერი, მაგრამ თქვენ დაწერეთ 6 ცალი. მე არ დამიწერია თქვენ დაწერეთ. ნახოთ. 1 2 რავიდა. უი, დედა. ეი, ლაპონ ჩაკ. ჰმ. რა თქმა უნდა, ხა წუთები დამეწובה. აუ, ასე ზღარი გემოვა. უსაზღრესია.
ეი ატრაკებ და რატო ხება. ორი. სამი. დროზე ისეთი პუნქტია რა. ყველაზე ხარ. რა სწრაფად ჭამ არ მიყვას, მის მეტეს ხარ ის აკვირდი. ეს ამდენი 4. ой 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 а дроши ვეღარ ვასრები მაგრამ რასალ შევჭამ უბრალოდ რა მაინტერესებს იცი აი ბაზარდელა გავიდა დრო დროში ვერ მოვასწარი იმიტომ რომ დროზე ჭამა ისეთი პონტია მაგრამ იცი რა მაინტერესებს? ე ბიჭო! იცი რა მაინტერესებს? სასრაფო წაყვანა რა შედახთ კი არა და კი ნამას სასრაფო გამოიძახეთო. ფრახი სახევა. მე რა დავე. აი ფენს გავსი ბიჭო. ერთს გეტყვით. საქართველოში ასკი გამისი მჯავს. ყველაზე ცხარე. იყო ის ბურგერი, აღარ მახსოვს ახლა თემა, ის სერგომ რომ მოგვიმზადა. უუ, ის იყო კატასტროფა. ეს არის რავი, ნუ 100000 რა წერია, 100000 არის მეგობრებო. შემაჩო გაინტერესე. მაგრამ ნუ არავის არ გირჩევთ რა, ისეთი პონტია ხა ეს. არა, დროზე ჭამა ისეთი პონტია. არ მეგონა. რო ესეთი რთული იქნებოდა. ანუ რთული რა მხრივ იცით მეგობრებო, აი ჩვევა მაქრო უნდა ვღეჭო რა საკვები არ მიყვარს ეგრე გადაყვაპა და ხვაზე ხართ. აჰა. თემა. თქო, ხარ ფრემი მეტო არ მივასება რომ აი სტუჩები რო გიმაშობა. აა. ხო ხო. ეს 6. დაлше. მეშვიდე კი ბატონო ნავაი ვიცი მე საფეთკების გამნადგურებელი ვარ ხარეს უჭა საზღარი გემოაქ ბიჭო აი უსაზღრესია ძმაო გულის რევი შეგზნება მხ. ყველა სპეციალა, ეგას ხელზე იყო. აა. ხოშნება. ეს მერვე. დავაი. ху საშკინელება ბიჭო რა საზღრობა ყველას ვისწავა მეგობრებო სიცხარით ვერაფერი აი უსაზიზღრესია აი გულის რევი შეგზემო მაგ ფუ სხვა ფრთები არ ვიცი რანაირი აქვს სხვა ფრთები დარწმუნებული ვარ გემრიელი იქნება ეს არა ბოლო ნაჭე აჰა ძნეს ენა სხვა კაი დროზე ვერ შევჭამ ექვსსარი მაგრამ 8-ს სახე ავახიეთ ნუ ჩვეულებრივად როგორ ვჭამ ხოლმე რა
კიდევ ერთხელ მეორე დროზე მაიცა გაჩვენოთ, ბიჭო. თემა. აი ესე. გადავებით რა ხელის მოწერა ბიჭო. რა ორიენტაციის დაკარგვა ძმებს ვერას აღადავთ ხო? თქვენ გაგემარჯოთ სულ ყველას. უშესანიშნავისი. მეგობრებო, მეგობრებო, დავასრულეთ მორიგი ცხარე ჩელენჯი. რა შეეხება ფრთებს, დავამარცხეთ 8 ფრთა. ხო ხვდებით? დავიწყოთ ციცხარით. არა, დავიწყოთ გემოთი. უსაზიზღრესი, უსაშინლესი ფრთები იყო, მინდა გითხრათ პირდაპირ. უგემური, გულისრევის შეგზემა ქონდა ჭამის დროს. იმიტომ რომ აი გემო ქონდა რაღაც აი არამქვეყნიური. ძალიან საზიზღროა. იმიტომ რომ ბევრი ის იყო რა, ასე ვთქვა, ციცაკების მიქსი იყო. საშინელება იყო ძალიან. რაც შეეხება ციცხალეს, როგორც დაგიწერეთ, არის საბავშვო მაჩვენებელი, არ ვიცი ეს ვიდეოში რატო იყო ესე აღწერილი, თითქოს რაღაცა კატასტროფა იყო და საშინელება. არაფერი განსაკუთრებული, კიდევ ერთხელ მეორებ. Ну, გასაგებია, ეხლა ვიღაცის შეიძლება მართა კატასტროფა იყოს, მაგრამ როცა რეკლამა. რა ვიცი რა. Ну, ჩემი რჩევა იქნება, რომ შემდეგში და უფრო უკეთეს რეკლამები გადაიღოთ ხოლმე რა, ეს ისე. ხო, რა შეიძლება დროზე ჭამას, მეგობრებო? დროზე ჭამა ცოტა ისეთი რაღაცა. ანუ ვერ ჩავეტიე დროში. განა იმიტომ რომ ანუ იმის გამო არა რომ ცხარე იყო. არა მეგობრებო, ეხა რომ დამიდოთ მე თქვენ არა ცხარე ნაგეცი ან ფრთები, არა ცხარე ჩვეულებრივი. 2 წუთში 6-ს მაინც ვერ შევჭა. ამაში მე დაურწმუნდი ჭამის პროცესში, იმიტომ რომ ნუ აი ფიზიკურად ვერ შევძლებ მე 2 წუთში 6-ალი ფრთის შეჭმას. ხო ხვდებით? იმიტომ რომ ნუ ჩვეულო მაქვს ეგეთი რომ უნდა დავღაჭო საკვები ჩვეულებრივად როგორც წესია და ხო ხვდებით? ესე მივუთო საკვები რა. ასე რომ ესე. და ერთი პატარა რჩევა, კიდე ამ დამოვიცდა, ერთი უცებ რა, ეს იმათ, ვინც ეს ფრთები მომცა, მომყიდა, მომავალში თუ აპირებთ მომხმარებლისთვის ერთ-ერთი ჩელენჯების შეთავაზებას, 2 წუთში 6 ფრთა არა. იცოდეთ, რომ ცხარე საკვებს ოდესაც იღებს ადამიანი პირის ღრუში, ოდესაც უფრო დრო გადის, რაც უფრო დრო გადის, უფრო იხსნება ის და უფრო მოაქვს სიცხარე. ეს ისე ცნობისთვის, იმიტომ რომ თქვენ თუ გადახედავთ ჩემს ძველ ვიდეოებს, სადაც ვაგემოვნებ ექსტრემალურად ცხარე საკვებს, ყველა წესებში უწერია აი რაღაცა განსაზღვრული წამები, მაგალითად ეხა ბოლოს თხილი რო დავაგემოვნე, იქ იყო 30 წამში უნდა ღეჭო, ასე ვთქვათ, მიწის თხილი, გადაყლაპო, შემდეგ დაელოდო რაღაცა პერიოდი, მე ისოვე და ასე შემდეგ. ანუ ეს იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, აი ეს ასე ვთქვათ, 1 წუთი 30 წამი, უფრო და უფრო იხსნება და უფრო რთული ხდება ამა თუ იმ ჩელენჯის შესრულება. მოკლედ ესეც პატარა რჩევა ჩემო. ხო, რა ვიცი, დღესათვის სულ ეს იყო. ჩემი რჩევა იქნება ძმებსაც ვერ ნაცვალე. აღარ მომიშნოთ ეგეთ ვიდეოებზე, იმიტომ რომ ბევრად უფრო სერიოზული თემები გვაქვს ჩვენ, გავლილი და კიდევ უფრო სერიოზული ჩიფსი გველოდება წინ. ცხარე ჩიფსი. ხო ხვდებით? აი ეს ბარემ გაჩვენებთ ბიჭო. აი ეს ჩიფსი გველოდება, მეგობრებო, რომელიც არის თუ არ ვხვდები 4 თუ 5 მილიონის ყოვილი. ახალი ჩიფსია, 2022 წლის ვერსია. პირველი ვერსია გასინჯული ყო ამერიკაში, ეს არის რაღაცა შავი და როცა მიირთმევთ, როცა ჭამთ, უკვე ხდება მეორე ლურჯი. აი როგორც ხედავთ, დახატულია ლურჯენიანი თავის ქალა, ასე რომ ვთქვა. ასე რომ მეგობრებო, ნუ მომნიშნავთ, ნურც რაღაცა შავ ჩიფსებზე კიდე იყო რაღაცა ვიდეო TikTok-ზე. ბოლო ვიდეო რაც მიდის რა TikTok-ზე რა, იქ ერთ-ერთი TikToker-ი მიირთმევს რაღაც ჩიფს. ხოხთებით რა, თემებია ძმაო. ასე რომ მეგობრებო, უღრმესი მადლობა ყველას, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ალო, კარგად.